უბედური შემთხვევა რიკოთის უღელტეხილთან თხევადი აირის გადამზიდავი მანქანა გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა და ცეცხლი გაუჩნდა დაიღუპა მძღოლი რომელიც წინასწარი ინფორმაციით ირანის მოქალაქე იყო სატვირთო ავტომანქანას ტრანზიტული სანომრე ნიშნები ჰქონდა და ის ერთ-ერთი ირანულ კომპანიას ეკუთვნოდა აფეთქების შედეგად ცეცხლი გზაზე მდებარე ხეებსაც მოედო შემთხვევის გამო უღელტეხიდან სატრანსპორტო მოძრაობა რამდენიმე საათის განმავლობაში შეზღუდული იყო მოძრაობა მხოლოდ დილის საათებში აღდგა არ ვიცი, ფერფლი არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, პატრული არ ვიცი, უშვებს ბაქანებს და დაგვიხედა შრანგები. დავინახეთ აი გერვიდექი ვიქიდან მოდიოდა მანქანა შევარდა აი ბექს დაეტაკა დავინახეთ ჩემი თვალი და წახსეული მე თავისი სისტენით თავისი მით წამოვიდა ხოხვით და გავიქეცით გავასარეთ ჩვენ და მე იქ რო შევარდა კიდე მეორეთ გასკდა და იმისმა ინერცია უკვე 2 მეტრაში მოგდენდა რა სისტენა და აგვისრულა ინერციავად ერთი 15 მეტრაში გადავაგდო